სპორტისა და განათლების ხელშეწყობის მიზნით კასპის მუნიციპალიტეტის მერია სხვადასხვა პროგრამებს ახორციელებს. მუნიციპალიტეტში მოქმედებს ფულადი ჯილდოები 100%-იანი გრანტის მიმღები სტუდენტებისთვის და წარმატებული სპორტსმენებისთვის. გარდა ამისა, მერიას დაწესებული აქვს ტარიელ შარიფაშვილის სახელობის სტიპენდია, რომელიც ენიშნება წარჩინებულ სტუდენტს. კასპის მუნიციპალიტეტის მერია რამოდენიმე მუნიციპალურ პროგრამას ახორციელებს სპორტისა და განათლების კუთხით. აქედან შეიძლება გამოვყოთ ვერცხლის, ოქროს და 100%-იანი გრანტის მიმღები მოზარდი თაობის წახალისების კუთხით ჩვენ მუნიციპალიტეტის მიერ დაწესებული თანხები 1000 ლარის ოდენობით აჯილდოვებს აღნიშნულ პიროვნებებს კასპის მუნიციპალიტეტი. ასევე კასპის ყოფილი მერის და კასპის გვარდიის დამაარსებლის ტარიელ შარიფაშვილის სახელის უკვდავსაყოფად მუნიციპალიტეტს აქვს დაწესებული ტარიელ შარიფაშვილის სახელობის სტიპენდია, რომელსაც უნაწილებთ და რომელიც გადაეცემათ და ენიშნებათ ხოლმე წარჩინებულ სტუდენტებს. ასევე მუნიციპალიტეტს დაწესებული აქვს მაღალი სპორტული შედეგების მქონე პირებისთვის შესაბამისი წახალისების პაკეტი, ასე ვთქვათ, რომელიც გადაეცემათ საქართველოს, ევროპის, მსოფლიოს ჩემპიონატებზე კასპის მუნიციპალიტეტის სახელით მოასპარეზე სპორტსმენებს და მათ მწვრთნელებს.